სხვათა შორის ანა ბორჯომში სეირნობის დროს შევამჩნიე რომ ყველა სახლი იქნება ეს თუ ძველი სასახლე აქ თავისი იერსახე შენარჩუნებული და მე განსაკუთრებით სწორედ აი ეს სასახლე გამოვარჩიე. Romanovების არის ეს სასახლე და იგი აშენებულია 1816 წელს. ვა, საინტერესოა შიგნით რა ხდება დღეს. უნდა ვნახოთ. Замоდი. აი, შემოდიხარ და მართლაც განსთაგავს რომ სასახლის ფოიეში ხარ. შეიძლება ასე ითქვას, მე-19 საუკუნე. და ჩვენ ამ სასახლის შესახებ ბევრი არაფერი არ ვიცით, ამიტომ დაგვჭირდება პიროვნება, რომელიც ამ სასახლის ისტორიას უფრო ახლოს გაგვაცნობს. აი, ნამდვილი ციხესიმაგრის ნაწილში შემოვედით და ნახოთ ახლა ზედა სართულზე რა ხდება. Салам, ნინოს ყველოთ. გამარჯობა. ეთი იყოს თქვენი მოგზაურობა. აქ ნამდვილად რომანოვები იმყოფებოდნენ. შემდეგ მოხდა ხანძარი სამწუხაროდ და ახლანდელი მდგომარეობით შენახული გვაქვს, შენარჩუნებული გვაქვს ის ოთახი, რომელშიც ისინი იმყოფებოდნენ და შეგვიძლია გაჩვენოთ, ეს არის რომანოვების ლუქსი. ნახოთ. ეს კორიდორი ძალიან შთამბეჭდავია, ნამდვილად მეფურია თავისი კედლებით და ალბათ ეს შემდეგ აღდგენილია. ანუ შეძლებს დაგვარად, ვეცადეთ რომ შეგვენარჩუნებინა ის პირვანდელი სახე, რაც ისტორიულად იყო შემონახული. მოთხოვნა სხვათაშორის ამ ოთახზე საკმაოდ არის. შეგიძლიათ თქვენი თვალი გიხილოთ. აი, ნამდვილი მე-19 საუკუნე. ვა. ლამაზია მართლაც რომ. როგორც უკვე მივხვდით, აი ამ სასახლეში დღესდღეობით სასტუმრო არის განთავსებული. კი ბატონო, და გამორჩეული იმით არის ეს სასტუმრო, რომ აქ არის უნიკალური გამაჯანსაღებელი და სამკურნალო პროცედურები. აქ უამრავი პროცედურაა, როგორც ხედავთ, ნარხშირ მჟავა, საბაზანა, ტალახით მკურნალობა და მე გადავწყვიტე რომ ავირჩიო შარკოს შხაპი, ცირკულარული და აღმავალი შხაპი. ძალიან საინტერესო წესი. მადლობა. რისთვის არის სასარგებლო ეს? პირველ რიგში, ცირკულარული მასაჟი ძალიან კარგი და სასიამოვნო პროცედურაა. ეს არის წყლის პროცედურა, ნემსოვანა ქვია, გერმანული სიტყვა და ნემსოვანა ქვია. ძალიან სასარგებლო პირველ რიგში სისხლის და ლიმფის მიმოქცევას უწყობს ხელს, ამშვიდებს ნერვულ სისტემას, ხსნის ტკივილს კუნთებში, ძალიან კარგია სახსრებისთვის, ართრიტის დროს, ართროზის დროს, ოსტეოქონდროზის დროს არის ძალიან კარგი. ძირითადად უფრო ფსიქოზებზე ინიშნება, ნერვულ აშლილობებზე ინიშნება, ასე რომ ძალიან სასარგებლო პროცედურა და სასიამოვნო ამასთანავე. ნერვული აშლილობა მე არ მაქვს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად უნდა გამომცა. მოკლედ, ანა მაირჩია შარკოს პროცედურა, მე კიდევ უნდა ავირჩიო ნაწლავის სიფონური მორწყვა, თუმცა მანამდე უნდა გავესაუბრო ექიმს. სალამი, ქალბატონია. მოკლედ, ესე იგი, მე ავირჩიე სიფონური მორწყვა, ოღონდ ზუსტად რას გულისხმობს ეს პროცედურა, არ ვიცი. ეს ხდება მინერალური წყლით, 20 ლიტრა მინერალური წყლით გამოიღეთ. მინერალური, ანუ ბორჯომი? კი, კი, ბორჯომის წყლით. კეთდება ჯერ გამწმენდი უყნით, მერე ამ შეყვავს ნაწლავებში, აი ესეთი მეთოდით, რომელიც გამოირეცხება მთლიანად ნაწლავები. ეს არის შეკრულობა, შეგვერილობა, ანთებითი პროცესები, შაქრიან დიაბეტის შველის, სულ კურსი არის საერთოდ 3. 3 გამორეცხვა ხდება 6 თვეში ერთხელ, შეგვიძლია 3-ჯერ ჩავიტაროთ მინერალური წყლით. ძალიან დიდი მადლობა. მე როგორც მივხვდი, ამ პროცედურის გადაღება არ შეიძლება და ბოლო-ბოლო უხერხულიც არის. ეს მასაჟი უნიკალური არის იმით, რომ ხსნის ფორებს, სისხლის მიმოქცევას აუმჯობესებს, მეხებიან რაღაც სასწაული ხელთათმანებით, რომელიც ფიქრობ, რომ მკვდარ უჯრედებს აშორებს ჩემს ხეულს. აი ამ შეხებებს ღმერთთან შემოწმდათ ვარ. აბა, კარგი გაგებით. კაი იყო, მართლა ძალიან კაი იყო. მეც ისე უგრძნობ თავს, თითქოს ახლა გავიბადე. ხო, და აი ჩემი სხეულის ტკანი არის რაღაც ბავშვის ტკანივით რბილი და ფაფუკი. მართლა რა მაგარია. კი, ბორჯომი ნამდვილად კარგია.